Politikuri gaertianeba ertianoba regionebshi shekhvedrebs ganagzobs. Opozitsiuri platformis liderebi amjerat sagarejos estumnen. Politikosebi dghesve amave munitsipalitetis sofel Muganloshi chavidnen da mosakhleobis problemebi moismines. Ertianobis liderebma khalks programa da izgegmebi gaatsnes, romlis ganxortsielebas archevnebshi opozitsiis gamarjobis shemdeg apireben. Khalkhi chodua, umshevaria khalkhi, akirebulia. Venakhs moqvana rats uzdeba imas khvikhdian. ორის ფული აღარ აქვჩება. ძალიან გაძვირებული ცხოვრება, უმუშევრობა და სიღარიბე. ეს იმ პრობლემების არასრული ჩამონათვალია, რომლებიც საგარეჯოში მოსახლეობას აწუხებს. ადგილობრივები ამბობენ, რომ მათი ძირითადი შემოსავალი ვენახია, თუმცა ფასი აღნიშნულმაც დაკარგა. რასაც დებ ფულსა ვენახს მოყვანაში იმას იღებ და რა უნდა გამოდის. ყველა გაჭირვებული არის, მეტი რა გითხრა, აბა ეხლანდელ დროში პრობლემა ეკაკვა ქვენას. გაძვირებული ცხოვრებისა და სიღარიბის გარდა მოსახლეობას უწყობასთან დაკავშირებული პრობლემებიც აწუხებს. ისინი ადგილობრივ ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებენ და ამბობენ, რომ მოსახლეობის პრობლემები ყოველწლიურად იზრდება. ყურადღებას კი მხოლოდ წინა საარჩევნო პერიოდში იღებენ. ძალიან ბევრი პრობლემა გვაქვს. 11 წელს მე მგონი უერთდება ეს საკანალიზაციო წყალი, რომელიც დასალევად უკვე გამოუყენებელია. ჩაგვიყარეს მილები, მარტო აგვიმწერეს და აი რაღაც პერიოდამდე ჩაყარეს, იმის მერე ვეღარ ამოთხარეს, იმიტომ რომ ბეტონი იყო და რა ვიცი, არაფერი ბოლომდე არ კეთდება. ყოველდღიურად ვაწყდებით ამ პრობლემებს და ძალიან ხშირად ვახმოვანებ ჩემ პრობლემებს, რის გამოც ზემოდან ცოტა არ იყოს თიც მიქნევენ. მოდიან, როცა არჩევნებია, მარტო არჩევნებზე არ არის რომ ხმა მოგვეცით და კარებებზე დადია რომ არიგონ ბლანკები. აი მარტო ეგ არ არის. აქ ჩვენც ადამიანები ვცხოვრობთ. მოსახლეობას შეხვდნენ და მათი პრობლემების დაძლევის გეგმები გააცნეს კოალიცია ერთიანობის ლიდერებმა. როგორც ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ამბობენ, სოფელ იორმუღანლოს მცხოვრებლები ყოველდღიურად სხვადასხვა ეკონომიკურ თუ სოციალურ პრობლემას აწყდებიან. ხალხს ძალიან უჭირს გაზრდილი ფასები. აი გლეხის ნაშრომს არაფერს ფასი არ აქვს და რაც შემოტანილია, რაზეც მონოპოლიებია, უზარმაზარი ფასები აქვს ყველას. აი ეს აწუხებს საზოგადოებას. და აი ამ მონოპოლიებს ჩვენ აუცილებლად დავასრულებთ. ყველა სოფელს მივხედავ, წყლის პრობლემაა სოფლებში, გზის პრობლემაა სოფლებში, ახალგაზრდები აღარ არიან. ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ საქართველო განვითარდეს. მოსახლეობა სჭირდება ქვეყნის გადარჩენა, მშრომელ ადამიანს გლეხ სჭირდება იმ შრომის დაფასება, რომელსაც მთელი წლის განმავლობაში ეწევა, მაგრამ ბოლოს ის ნაშრომი კაპიკებათაც კი ვერ ასაღებს იმ ნაშრომ, რომელსაც ის მთელი წლის განმავლობაში მოიწევს. იორმუღანლოს შემდეგ პოლიტიკოსებმა საგარეჯოში გადაინაცვლეს, სადაც არსებულ პრობლემებს გაეცნენ. ერთიანობის ლიდერები ამბობენ, რომ ყველა რეგიონს ერთმანეთის მსგავსი პრობლემები აქვს. ძალიან თვალსაჩემია, ეს არის ეს ციგარები, რასაც აღნიშნავენ მოქალაქეები, ეს არის უმუშევრობა, ის რომ საგარეჯოც ეს რაიონიც იწლება ახალგაზრდებისგან, იმიტომ რომ ქართული ოცნების 12 წლიანი მართლობა არ ტოვებს არანაირ პერსპექტივას აქ მაცხოვრებელი ადამიანებისთვის. გამოწვევები აქაც ძალიან ბევრია. საგარეჯოში წყლის პრობლემა არის გადაუჭრელი, უკვე წლებია არაერთი დასავლური ფინანსური მხარდაჭერის მიუხედავად საგარეჯოში წყლის პრობლემა დღემდე ვერ მოგვარდა. და მე მგონია, რომ დროა მოვიკითხოთ სადმინის ეს დასავლური მხარდაჭერა, რატომ არ აქვს საგარეჯოებს წყალი. მაგრამ ყველაფერზე პასუხი არის 26 ოქტომბერს საარჩევნო ბიულეტენში. კოალიცია ერთიანობის ლიდერები რეგიონებში შეხვედრებს განაგრძობენ და ამბობენ, რომ მოსახლეობის განწყობებით ცვლილებებისკენაა მიმართული.